მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. 1 მაისიდან საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის პრინციპი შეიცვალა და ახალი სადაზღვეო წესები ამოქმედა, რომლის მიხედვითაც სახელმწიფო ყველაზე მეტ თანხას სოციალურად დაუცველ მოსახლეობას დაახარჯავს, საშუალო მაღალშემოსავლიანი ადამიანები კი დაზღვევით თითქმის ვერ ისარგებლებენ. რა პრინციპით განისაზღვრა ახალი ცვლილებები და რა კრიტერიუმებით, ვინ და რა კრიტერიუმით მიიღებს სამედიცინო მომსახურებას? ამ კითხვებზე პასუხს ახალციხის რეფერალური ჰოსპიტალის სამედიცინო მენეჯერი ვასილ ბალახაშვილი უპასუხებს. მოგესალმებით, ბატონო ვასილ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან, რას გულისხმობს საყოველთაო დაზღვევის პროგრამაში ეს ახალი ცვლილებები და ვინ და როგორ ისარგებლებს ამ ცვლილებით, ბატონო ვასილ? მოგესალმებით ყველას. საყოველთაო დაზღვევის პროგრამაში ახალი ცვლილებები გულისხმობს საბაზისო პაკეტის, ანუ იმ პაკეტის, რითაც მოსახლეობა აქამდე 2013 წლის თებერვლიდან მოყოლებული სარგებლობდა საბაზისო პაკეტის დანაწევრებას, დაყოფას რამოდენიმე ჯგუფით. ამ პაკეტით სარგებლობა შეუძლიათ საქართველოს მოქალაქეებს იურიდიულად, ნოტარიულად პირადობის დამადასტურებელი მოწმობის მქონე პირებს. ზოგადად, რა არის ის მთავარი კრიტერიუმები, რითაც ადამიანის ცვლილებების მიხედვით ეს ამა თუ იმ პაკეტით სარგებლობა შეუძლია? ანუ ეს რაღაცა დაიყო, მოხდა ჯგუფების დაყოფა, ეს რომელი ჯგუფებია, ამაზე რო ვისაუბროთ? და ანუ რატომ მოხდა ისე, რომ ძველი პრინციპი შეიცვალა და ახლა უკვე ახალი ქულებით, ახალი ანუ შემოსავლებით, თუ როგორც არის ასე ვთქვათ გადანაწილებული, რატომ მოხდა ეს ყველაფერი? ჯანდაცვის სამინისტროს მიერ მოხდა აბსოლუტურად მთელი ეს საბაზისო პაკეტის გავლა, მისი მომხმარებლის გავლა, მოსახლეობის უდიდესი ნაწილი თითქმის ყველა სარგებლობდა აქამდე ამ პაკეტით და რაღაც გარკვეული წილად სხვადასხვა მაჩვენებლის მიხედვით, დონეების მიხედვით მოხდა მოსახლეობის დაყოფა და ამ დონეების მიხედვით 2017 წლის 1 მაისიდან უკვე ამოქმედდა და მოქმედებაშია სხვადასხვა პაკეტის მქონე პირების სხვადასხვა პრინციპით დაფინანსება. უფრო კონკრეტულად რომ ვისაუბროთ ამ დონეებზე, რა დონეებია და რას გულისხმობთ ორი მათგანი? ძირითადად არის 4 ტიპის დონე, ანუ პირველი, ეს არის პირი, რომლის ოჯახები რეგისტრირებულია სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთა ერთიან ბაზაში და მათ მინიჭებული აქვთ 70,000-დან 100,000-მდე სარეიტინგო ქულა. მეორე ჯგუფში შედიან პირები, რომელთა ასაკი 6-დან 18 წლამდე, ანუ 6 წლიდან 17 წლის ჩათვლით მეორე ჯგუფის პირებში შედიან. მესამე ჯგუფში შედის პირი, რომელთა ესე იგი წლიური შემოსავალი არის 40,000 ლარზე ნაკლები და თვიური შემოსავალი 1000 ლარზე მეტია. ეს საშუალო შემოსავლის მქონე პირები. ეს არის საშუალო შემოსავლის. მაღალ შემოსავლის მქონე პირები, ანუ პირები, რომელთა შემოსავალი 40,000 ლარზე, წლიური შემოსავალი არის 40,000 ლარზე მეტი, ასეთ პირებზე საყოველთაო ჯანდაცვა ფაქტიურად აღარ გრძელდება. და მეოთხე ჯგუფში შედის პირები, რომელთა თვიური შემოსავალიც უკვე 1000 ლარზე ნაკლებია. აქ კიდევ არის სხვადასხვა ფაქტორი, თითოეული ეს დანაწევრებული პუნქტი კიდევ იყოფა დაზღვევის მქონე პირებად, არადაზღვეულ პირებად, ანუ არსებობს სხვადასხვა დაზღვევები. ანუ კერძო დაზღვევებთან დაკავშირებით ჩვენ მოგვიანებით კიდევ ვისაუბრებთ. უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, აი მაგალითად რა ამ ცვლილებების მიხედვით პენსიონერები და სოციალური დაუცველები, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რა პაკეტებით ისარგებლებენ? პენსიონერები და სოციალურად დაუცველებისთვის ახალი ცვლილებების, ანუ 2017 წლის 1 მაისიდან განხორციელებული ცვლილებები არ ეხებათ ფაქტიურად იგივე პირობებით ისარგებლებენ, რა პირობებითაც სარგებლობდნენ საყოველთაო ჯანდაცვის ამოქმედების მომენტიდან. რა შეეხება ბავშვებს, მაგალითად 6 წლამდე ბავშვს, რომელსაც ჭირდება სამედიცინო მომსახურება, ეს რაზეა დამოკიდებული? მშობლის შემოსავალზე იქნება მისი, ასე ვთქვათ, მომსახურება დამოკიდებული, თუ ამ შემთხვევაში ბავშვები რა პაკეტით ისარგებლებენ და მათ შემთხვევაშიც შეიცვალა თუ არა ზოგადად? კი, მიუთითებ, მე აღნიშნე, რომ ეს იგი 6-დან 17 წლამდე, 17 წლის ასაკის ჩათვლით
არის მეორე ტიპის მეორე ჯგუფის დაფინანსება. აქ არის კიდევ ერთი ნიუანსი გასათვალისწინებელი, რა თქმა უნდა, ეს პაკეტი ეხება თქვათ 6 წლის ასაკის ბავშვებს, რომელიც მაგალითად ავიღოთ მოგვართო კლინიკაში 6 წლის ასაკის ბავშვმა მოყვანილ იქნა მშობლის მიერ. აქ ნიუანსია გასათვალისწინებელი ის, რომ ეს ბავში არის საერთოდ დაუზღვეველი, არის თქვათ 2017 წლის 1 იანვრის მდგომარეობით დაზღვეული, თუ 1 იანვრის შემდგომ დაზღვეული, აი სხვადასხვა ამის მიხედვით ვრცელდება. რა შეეხება 6 წლამდე, 0-დან 6 წლამდე, მათ უკვე როგორი პაკეტი ეხებათ, რა შეეხებათ? მათთან ჩაულებრივად ვრცელდება. ან როგორც სოციალურ და პენსიონერების შემთხვევაში, იგივე რჩება სოციალურ და გასაგებია. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს მხოლოდ და მხოლოდ ამ პაკეტების სარგებლობა დამოკიდებულია იმაზე, ინდივიდუალურ შემოსავალზე, თუ ეს ოჯახის მთლიანი შემოსავალი როგორი საზღვრება ეს პროცესი? ინდივიდუალურ შემოსავალზე. ინდივიდუალური, ხო? ერთ პიროვნებას. ძალიან კარგი. საიდან ადგენთ, საინტერესოა ეს, ალბათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს დაინტერესებს, საიდან ადგენთ იმას, რომ რა შემოსავალი აქვს ამ პიროვნებას, მით უმეტეს თუ იყო ისეთი შემთხვევა, რომ ის მოულოდნელად შემოვიდა საავადმყოფოში, აქამდე არ ქონია თქვენი საავადმყოფოთი სარგებლობის საშუალება და ესაჭიროება გადაუდებელი დახმარება. თქვენ იმისათვის, რომ ეს პროცესების გადაუდებელი დახმარებაც არ გაიწელოს დროში, არ გაჭიანურდეს, საიდან დაადგენთ მოკლედ დროში, რომ მას რა თანხა აქვს? ამის დადგენას ჩვენ არ ვახორციელებთ, ამის დადგენა უკვე განახორციელა სახელმწიფომ, კონკრეტულად ჯანდაცვის სამინისტროსთან მიწოდებული იქნა ყველანაირი ინფორმაცია ჩვენს საქართველოს მოსახლეობაზე. სამედიცინო დაწესებულებაში მომართულ პირზე პირადი ნომრის არსებობის შემთხვევაში რეგისტრაციის სამსახურს პირადი ნომრის საშუალებით აქვს პორტალზე წვდომის უფლება და პირადი ნომრის საშუალებით ხდება პირის იდენტიფიცირება, თუ ის რომელ დაზღვევას მიეკუთვნება. ეს ძალიან მარტივად და ძალიან მცირე დროში ფაქტიურად გადაუდებელი დახმარების, ესე ვთქვათ, გაჭიანურება არ ხორციელდება არანაირად, არ ხდება. გასაგებია. რამდენად საინტერესოა, რამდენად მომზადებული შეხვდა უკვე 1 მაისიდან ამოქმედდა, როგორც უკვე აღნიშნეთ, ეს ასე ვთქვათ დიფერენცირებული პაკეტები, რამდენად მომზადებული შეხვდა ამ შემთხვევაში თქვენი საავადმყოფო ამ ცვლილებებს და ასე ვთქვათ რამდენად დროულად ხდება ხოლმე თუნდაც გადაუდებელი შემთხვევების დროს რეაგირება? აბსოლუტურად მომზადებული შეხვდა ჩვენი კლინიკა თავიდან. პირველი ერთი კვირის განმავლობაში ალბათ იყო რაღაც შეინიშნებოდა რაღაც მცირე ოდენი ხარვეზები, თუმცა ეს ხარვეზები გამოსწორებულია და სრულყოფილად. ხარვეზები ძირითადად რა კუთხით იყო? ანუ ალბათ იყო ზოგადად ინფორმირება პაციენტის, პაციენტი მოსახლეობა ნაკლებ ფიქრობ ალბათ უფრო ნაკლებ ინფორმირებული იყო აი ამ ცვლილებებზე. ზოგადად კი მოხდა საჯარო ინფორმირება, რომ იცვლება საყოველთაო დაზღვევაში ცვლილებებია, მაგრამ კონკრეტულად მოსახლეობისთვის გაურკვეველი იყო, თუ მაგალითად რა პაკეტის წარმომადგენელი იყო ესა თუ ის ინდივიდი. აი აქ იყო საწყის ეტაპზე რაღაც გავს, თუმცა მიმართულებით დავლაგდით და აბსოლუტურად გამართულად და ნორმალურ რეჟიმში. ისე რომ მოსახლეობა განსაკუთრებით გადაუდებელი ამბულატორიის გადაუდებელი დახმარების დროს არანაირად დაზარალებული და არანაირად ასე ვთქვათ დროში გაჭიანურებულად არ ხორციელდება ეს. აი მაგალითად იმ შემთხვევაში, როდესაც გადაუდებელი დახმარება ესაჭიროება პაციენტს, შემოდის საავადმყოფოში, თუმცა არ აქვს არანაირი თანხა, ამ შემთხვევაში რა ხდება? აქვს თუ არა? ერთმნიშვნელოვნად პაციენტს უტარდება. მე როგორც სამედიცინო მენეჯერი ჩემს კლინიკაში მაქვს ინდონეზი მოწესრიგებული ეს მიმართულება, რომ გადაუდებ ფინანსური მხარე ყოველთვის მეორე ხარისხოვანია ჩვენი კლინიკაში. გადაუდებელი დახმარების პაციენტს, რომელსაც ჭირდება გადაუდებელი დახმარება, პირველში უტარდება მას გადაუდებელი დახმარება, ანუ და პარალელურ რეჟიმში ჩვენი სამედიცინო დაწესებულების რეგისტრაციის სამსახური პირის იდენტიფიცირების ფონზე ახდენს ინფორმირებას პაციენტის, რომ თუ რომელ დაზღვევას, კონკრეტულ დაზღვევას მიეკუთვნება ესა თუ ის ინდივიდი, პიროვნება.
ვინაიდან ახალი ცვლილებები დამოკიდებულია ერთი პიროვნების, ანუ ინდივიდუალურ შემოსავლებზე, ალბათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს ისიც დაინტერესებს, როგორ ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც ერთ ოჯახში ერთი პიროვნება აქვს, ასე ვთქვათ, საშუალო თუ მაღალი შემოსავალი, თუმცა ან მის მეუღლეს, ან სხვა ოჯახის წევრს არანაირი შემოსავალი არ აქვს, ან უბრალოდ დიასახლისია. ამ შემთხვევაში დიასახლის ესაჭიროება, დახმარება. ამ შემთხვევაში როგორ ხდება? არის შესაძლებელი, რომ თუნდაც თავისი მეუღლის, ასე ვთქვათ, შემოსავლითი სარგებლოს, თუ ეს როგორ განისაზღვრება, როგორ მიიღებს ეს პიროვნება, დახმარება სამ შემთხვევაში? ეს არის ინდივიდუალური, როგორც აღნიშნია, რომ ინდივიდის შემოსავალზე აგებული პროცედურა. თუ იმ ინდივიდს არ აქვს შემოსავალი და მიეკუთვნება მაგალითად 1000 ლარზე ნაკლებ შემოსავლის მქონე პიროვნება, სამ შემთხვევაში ჩვეულებრივად ვრცელდება ის პაკეტი და არა მაგალითად მისი მეუღლის პაკეტი, რომელსაც წლიურად 40000-ზე ნაკლები ან 40000-ზე მეტი შემოსავალი აქვს. ანუ აბსოლუტურად, ესე ვთქვათ, ხელისშემშლელი ფაქტორი მეუღლის შემოსავალი არ არის. ანუ იგი ავტომატურად, თუ არ აქვს შემოსავალი, მიეკუთვნება 1000 ლარზე ნაკლები, ვისაც აქვს თვეში შემოსავალი, ანუ ესეთ პიროვნებას, ასე რომ ვთქვათ, საშუალო, ვთქვათ, ვთქვათ, ეს როგორც აღნიშნეთ, იგივე პენსიონერი, სოციალურ პირებში სოციალური დაზღვევის მქონე, ან პენსიონერი არ არის, ან ამ დაზღვევით თუ არ სარგებლობს, გასაგებია. საინტერესოა ონკოლოგიურ დაავადებებთან დაკავშირებით რა ხდება ნებისმიერი, ასე ვთქვათ, პაკეტის მქონე ადამიანებთან დაკავშირებით, მით უმეტეს, როდესაც ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობა ძალიან ძვირიჭდება ზოგადად. ამ შემთხვევაში რა ხდება? ონკოლოგიურ დაავადებებზე ფაქტიურად არანაირი სახელმწიფოს მხრიდან არანაირი ცვლილებები არ არის განხორციელებული. სწორად აღნიშნეთ, იმიტომ რომ ონკოლოგიური სერვისი საერთოდ ნებისმიერ სოფლიოს მასშტაბით არის საკმაოდ ძვირადღირებული სერვისი, ამიტომ სახელმწიფოს მხრიდან მოსახლეობის მიმართულებით იქნა ეს გათვალისწინებული და ამ მიმართულებით არანაირი ცვლილებები არ განხორციელდება. ანუ მოსახლეობა ამ დარგში, ონკოლოგიის დარგში, მიიღებს იგივე პრინციპით მომსახურებას, რა პრინციპითაც ღებულობდა 2017 წლის 1 მაისამდე. არცერთი, ასე ვთქვათ, ჯგუფის კუთხით არ შეცვლილი არანაირი ცვლილებები არ არის. ძალიან კარგი. ბატონო ვასილი წაღან, ჩვენ საუბრობდით უკვე კერძო დაზღვევებზე, ამ თემაზე გავაგრძელოთ ახლა საუბარი. თუ მიიღებენ სახელმწიფო დაზღვევას კერძო დაზღვევის მქონე პაციენტები, თუ რამდენად არის, ასე ვთქვათ, დამოკიდებული ეს თუნდაც კორპორატიული დაზღვევა ან ინდივიდუალური დაზღვევა, რამდენად ეკუთვნით მათ ამ შემთხვევაში სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, დაფინანსება? დიფერენცირება მოხდა შემდეგნაირად. 2017 წლის 1 იანვრამდე პირებს, ვისაც ჰქონდათ სახელმწიფო დაზღვევა, მათ საყოველთაო დაზღვევა არაფერს არ ფინანსებს. 2017 წლის შემდეგ, 2017 წლის 1 იანვრიდან, ვინც ჩაერთო ამ კერძო დაზღვევებში, მათ რაღაც გარკვეულ წილად სხვადასხვა მიმართულებებში სხვადასხვა პროცენტული რაოდენობით უფინანსდებათ, ზოგს 100%, ზოგს 70%, ზოგს 80%. ანუ ეს პროცენტები რაზეა დამოკიდებული, ბატონო? დამოკიდებული არის სახელმწიფოს თვითონ ინდივიდი, მაგალითად, რომელ ჯგუფს მიეკუთვნება, ხო, შემოსავლის მიხედვით. 17 წლის ასაკის არის, თქვათ, 40000-ზე დაბალი და ასე შემდეგ. სხვადასხვა ჯგუფის მიხედვით ხდება დანაწევრება და აღნიშნე 2017 წლის 1 იანვრიდან, ვინც არის დაზღვეული, მათ რაღაც გარკვეულ წილის შეღავათები აქვთ, მაგრამ 2017 წლამდე ვინც იყო დაზღვეული, მათ საყოველთაო დაზღვევა, ესე ვთქვათ, გაუნულდებათ. იმ შემთხვევაში, თუ კერძო დაზღვევა უკვე მოხსნილი აქვს ადამიანს, ან ერთი თვის წინ, ან ორი თვის წინ მოეხსნა, ამ შემთხვევაში თუ ისარგებლებენ, თუ რაიმე რაღაც დროის გასვლა არის საჭირო? ამ შემთხვევაში ისარგებლობენ მინიმალური პაკეტით და მოხსნიდან, კერძო დაზღვევის მოხსნიდან 6 თვის შემდეგ ხდება უკვე ბაზაში პირის იდენტიფიცირება, პირის აღრიცხვა, ოღონდ ეს არა უადრეს 1 ნოემბრისა. მაგალითად, თუ მოიხსნება დღეს პიროვნება კერძო დაზღვევიდან, აქედან 6 თვის შემდეგ, ოღონდ არა უადრეს, კიდევ მეორე 1 ნოემბრისა, ხდება მისი უკვე დარეგისტრირება საყოველთაო ჯანდაცვის სხვადასხვა ჯგუფში.
და საინტერესოა კიდევ პედაგოგებთან დაკავშირებით. პედაგოგები თუ ისარგებლებენ რაიმე განსხვავებული პაკეტით ამ შემთხვევაში, თუ იგივეა და ისევ შემოსავლებზეა დამოკიდებული. ისევ შემოსავლებზე, ანალოგიურად შემოსავლებზეა დამოკიდებული რაიმე განსაკუთრებული პირები და პაკეტით არ სარგებლობენ. ერთადერთი არის ვეტერანები, რომლებიც რაღაც განსაკუთრებული პაკეტით სარგებლობენ. დრო რომ აი ესეც რა დაგვი კონკრეტოდ ახსნეთ რა პაკეტია ეს ბატონო ვასია. ვეტერანების შემთხვევაში მაგალითად ოჯახის ექიმის მომსახურება აქვთ მათ 100%-იანი, უბნის ექიმის მომსახურება ანალოგიურად ოჯახის უბნის ექიმის მომსახურება 100%-იანი, ოჯახის ექიმის ან სოფლის ექიმის მიერ მიმართვიანობის საფუძველზე ვიწრო სპეციალისტების მომსახურება, მაგალითად ენდოკრინოლოგი, ნევროლოგი, ოფთალმოლოგი, კარდიოლოგია, გინეკოლოგი, ამ შემთხვევაში 100%-იანი აქვთ დაფინანსება. მშობიარებს რაც შეეხება საყოველთაო ჯანდაცვაში კი შევიდა ცვლილებები, მაგრამ მშობიარობა აბსოლუტურად ყველა პაკეტის მქონე ყველა ინდივიდზე არის ეს 40,000 ლარზე ნაკლები, არის ეს 40,000 ლარზე მეტი, ყველაზე ვრცელდება სახელმწიფოს მხრიდან დაფინანსება და ასევე ყველა მაღალი რისკის ორსულზე ვრცელდება სახელმწიფოს მხრიდან დაფინანსება. მაღალ რისკს ვინგან ეკუთვნებიან? მაგალითად ისეთი ორსულები, რომელთაც აქვთ პრეეკლამფსია, ეკლამფსია, რაღაც ორსულობის მიმდინარეობაში ჯანმრთელობისთვის საშიში მდგომარეობები. ძალიან კარგი. დასასრულისკენ რომ წავიდეთ უკვე ჩვენი საეთერო დროც იწურება, ბოლო კითხვას დაგისვამთ. საინტერესოა იმისთვის, რომ ზოგადად ამ დიფერენცირებული პაკეტების შესახებ მივიღოთ ინფორმაცია, გავიგოთ თუ თითოეულ ადამიანს რა პაკეტი გვეკუთვნის, რომელ ჯგუფში ვართ და ასე შემდეგ, ჩვენ საიდან დამივიღოთ ეს ინფორმაცია, ვის უნდა დავუკავშირდეთ ჩვენს ოჯახის ექიმს, ანუ ამისთვის რაიმე სპეციალური, ასე ვთქვათ, ან ცხელხაზე უნდა დავრიგოთ, ანუ ვისგან უნდა მივიღოთ ინფორმაცია? თითოეულ ინდივიდს აქვს სრული უფლება ჯანდაცვის ხელხაზე დარეკვით მიიღოს ინფორმაცია, თუ რომელ მიზნობრივ ჯგუფს, თუ რომელ პაკეტის წარმომადგენელია ესა თუ ის პიროვნება. რეგისტრაცია, რეგისტრაციის კლინიკაში, სტაციონარში, სამედიცინო დაწესებულებაში მისვლის ფონზე და რეგისტრაციის ფონზე ჩვეულებრივად ხორციელდება პირისთვის ინფორმაციის მიწოდება. მაგრამ ნებისმიერ სამედიცინო დაწესებულებაში შემიძლია მივიდე მთელი საქართველოს მასშტაბით, მხოლოდ იქ, სადაც დაბადებულია პიროვნება გარკვეული იმ რაიონში. ნებისმიერ სამედიცინო დაწესებულებაში, რომელიც იღებს აქტიურ მონაწილეობას საყოველთაო ჯანდაცვის ჩართულია ამ პროგრამაში, ხო? კარგით, მადლობა. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისათვის. იმედი მაქვს, რომ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს ამომწურავი ინფორმაცია მივაწოდეთ და გავაცანით ახალი პრინციპი და სადაზღვეო პროგრამაში ცვლილებები. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ ჩვენ ახალ დიფერენცირებულ პაკეტზე ვსაუბრობდით, რომელიც ჯანდაცვის სადაზღვეო პროგრამაში 1 მაისს ამოქმედა და ჩვენს კითხვებზე პასუხი კი გაგვცა ახალციხის რეფერალური ჰოსპიტალის სამედიცინო მენეჯერმა ვასილ ბალახაშვილმა. ჩვენი გადაცემა დასრულებულია. ჩვენ ახალი თემითა და ახალი სტუმრით უკვე მომავალ კვირაში შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.